როგორ ახარ გეგნაცვალე? ჩვენი საქონელი გადმოვიდა აგ მენახირებს იქით ვინმე იქნებ ნახოს რომ გადმოურეკონ აქეთა. ხო, აი ჩვენი ნახირი რა, სოფლის ნახირი გამოეპარა. ხო, კაი გენაცვალე ხლა, კაი. მაგმითი იმართლებენ, რომ ერთი გადმოდიანო და ვერ მოვყვებითო, იმიტომ რომ აქეთო რუსებიო, მერე ჩვენ გვიჭერენო და მივყავართო, გვახდეინებენო მერე ჯარიმასო და მე ვერ მოვყვებით საქონელს. სახლები ვეგარ იყვე აბრევს სოფელი. და იქ მაქვს ერთი 70 ასეთი, მაგრამ არა ვდივარ, იმიტომ რომ აი ტყეებში არიან რუსები და მაშინ. ჯუმე გადმორეკეს იქით რაც გაგექცათ. აბრევისა დავედი და გადმოურეკე და რო ურეკავდი. ეხლა ვერ წავალო. ო თვითონ გამომირეკეს კაცო. ნუ გამოგირეკეს. ხო. თვითონ გამომირეკეს. ხო, და აი ეხლა ძალიან ვრბაზდებით, საქონელი რო გადმოდის, ასე ანადგურებენ ნაკვეთებსა, ჯერ რა აქვთ ხალხსა, იმასაც უნადგურებენ. აგერ ამ ქალბატონსა ერთი სიმიგის ტარო არ მოაღიზიდეს, ახლა მინდორი დათვესა და გათოხნა. არიან ნათესავებია, ჩემი დედა მთელი მანდედან არის რა. ეხლა ყველას არა აქვს საბუთები, კი გადმოდიან ზოგნი, მაგრამ ყველას არა აქვს საბუთები რომ გადმოვიდნენ და აი ესე კომპიუტერში რო დავინახავთ ერთმანეთს და მტირი ვართ. მაგრამ აი ეს გარე განათება გააკეთეს, მაგრამ მე ვარ სულ ნაპირზე. აქამდე არ გამიგო. აქამდე გაკეთა ეკლესიამდე და რა მოხდება რომ ჩემ მით უმეტეს მე ყოველ ღამე მეშინია ნაპირზე ვარ, რა ვიცი. მარე ადრე გადავდიოდით დასაფლავებებზეცა და ეხლა ვერა, ეხლა ვერავინ წავა მაგ ამბებში. თვითონაც ვერ ჩამოდიან და ტელეფონში გვირეკა იქიდან ტირიან, რომ ახალგაზრდები იყვნენ. იმ რასაც ახალგაზრდა ბიჭი დაიღუპა, სკოლა იქ. ფისო აქეთ ვარ. სკოლა იქ დაამთავრა აბრევში. ხო და აი ტიროდა მთელი აბრევი მის. და აქეთ ცხოვრობდა? აქ ცხოვრობს სახლში. 2 საათი მოდის წყალი დილითა. შუათის შემდეგ მოდის 2 საათი, რა, 3 საათი, 2 საათი, 3 საათის მერე. ეს ვთამაშობთ ხოლმე ისეთ სხვა სოფლებთან მე ზაფხულობით და ჭალელებს ვითამაშებთ ხოლმე. ხო. კიდევ ვის ეთამაშებით ხოლმე? ჭალელებს, მარტო მარტო ჭალელებს. ყოველწლიურად თუ ის? ყოველწლიურად.